გორის მეათე საჯარო სკოლის მოსწავლეები საგანმანათლებლო და შემეცნებითი ტურის ფარგლებში დღეს ტელერადიო კომპანია თრიალეთს სტუმრობდნენ. ბავშვების ვიზიტის მთავარი მიზანი სხვადასხვა პროფესიის აღმოჩენას და გაცნობას წარმოადგენდა. პატარა სტუმრებმა საკუთარი თვალით იხილეს ის სივრცეები, სადაც ყოველდღიური გადაცემები და საინფორმაციო გამოშვებები იწერება. მოსწავლეები გაეცნენ ტექნიკური პერსონალის მუშაობას და გაიგეს თუ როგორ ხდება მომზადებული მასალის პირდაპირ ეთერში გაშვება. მათ პროფესიის სირთულეების ირგვლივ კითხვები ჰქონდათ ჟურნალისტებთან და ოპერატორებთან. როგორც პედაგოგმა ნინო ჯამბაზიშვილმა აღნიშნა, მსგავსი შემეცნებითი ტურები მოზარდებს ეხმარება უკეთ გააცნობიერონ ამა თუ იმ პროფესიის მნიშვნელობა, აღმოაჩინონ საკუთარი ინტერესები და შესაძლოა მომავალში ცხოვრება სწორედ მედია სფეროს დაუკავშირონ. გამარჯობათ, მე ვარ გუკა, ეს არის კლასის გადაცემა. ჩვენ ვართ მეათე საჯარო სკოლის მოსწავლეები. ჩვენ გავდივართ მედია საზოგადოებაში თემას პროფესიები და დავინტერესდით ჟურნალისტის პროფესიით და ამ პროფესიის თანმდევი სხვა პროფესიებით. ვეცნობით მას უშუალოდ სამუშაო გარემოში. ბავშვებს აქვთ კითხვები მომზადებული, არიან დაინტერესებული ამ პროფესიით და ვნახოთ, შეიძლება მომავალში რომელიმე ჟურნალისტის ამპლუაშიც ვიხილოთ. მედიასაზოგადოებაში გავდივართ პროფესიებს. მოვედით რომ გავიგოთ როგორ მუშაობენ ჟურნალისტები და ოპერატორები. მედიასაზოგადოებაში გავდივართ პროფესიებს, გვაინტერესებს ჟურნალისტის პროფესია და ამიტომ მოვედით. ყველაზე მეტად რა მომეწონა აქ და? ყველაზე მე ყველაზე მეტად თვითონ სტუდია მომეწონა.